Gura, მოგესალმებით, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. Უნდა დავიწყოთ ერთგვარად პოლიტიკური ვითარების შეფასებით, რაც განსაკუთრებით საინტერესო და ასე ვთქვათ, საყურადღებო გახდა თვითმმართველობის არჩევნებამდე ერთი დღით ადრე, მაშინ როდესაც ექს-პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი ქვეყანაში დაბრუნდა და შემდეგ უკვე ვიხილეთ პროცესები, როდესაც ის დააკავეს. Როგორ შეაფასებდით ამ პროცესებს, რაც უშუალოდ თვითმმართველობის არჩევნებამდე ერთი დღით ადრე დაიწყო ერთგვარად და გაგრძელდა ახლაც მიმდინარეობს არსებულ პოლიტიკურ ვითარებას. მოგესალმებით, მადლობა პირიქით წვევისთვის. რაც შეეხება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე განვითარებულ მოვლენებს, პრინციპში ასნაირად ბოლო ორ სამ დღეში განვითარებული მოვლენები შეიძლება ითქვას, რომ მთლიანად აჯამებს თქმის სრულყოფილ სურათს ქართულ პოლიტიკურ ვითარებაზე. აქ იგულისხმება როგორც პოლარიზაცია, ურთიერთ ანტაგონისტური დამოკიდებულება, ეს ზიზღის რიტორიკა, აქ იგულისხმება თვითონ შიდა პარტიული დემოკრატიის არარსებობა, მაგალითად ყოფილი პრეზიდენტის ჩამოსვლის თაობაზე არიცოდნენ მისივე პარტიის ლიდერებმა და ისე ჩამოვიდა ის ქვეყანაში. შემდეგ ქართული ოსტების ხელისუფლების დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ იყო აბსოლუტურად გაუგონარი, როდესაც ხელისუფლების შტოებმა, თითქოს ერთმა შტომ, საპარლამენტო ლიდერებმა საერთოდ არიცოდნენ რა ხდებოდა ქვეყანაში და ისინი ამტკიცებდნენ, რომ საერთოდ არც კი შემოსულა სააკაშვილი ქვეყანაში, მაშინ როცა პირიქით აღმასრულებელი იყო შტოს ლიდერები, პრემიერი, უსაფრთხოების სამსახურის ლიდერი, ამტკიცებდნენ და მიმტკიცებდნენ და გვაჯერებდნენ საზოგადოებას, რომ პირველივე წუთიდან მისი შემოსვლისა მათ იცოდნენ რა ხდებოდა და აი ეს ყველაფერი თითქოს გამოიყენეს წინასაარჩევნო ფულების დასაწერად. Ну აქ შემოდის ისიც, რომ სახელმწიფო ინსტიტუტები საერთოდ არ არსებობს ამ ქვეყანაში და რამდენიმე დღე ისე იყო ქვეყანაში და ისე მოიარა ამის მთელი ქვეყნის ტერიტორია, რომ ვერც საზღვარზე და ვერც მე ქვეყნიში ვერ აღმოაჩინეს, ის ვერ დაადგინეს, რომ ის რეალურად მართლა ქვეყანაში იყო, მაშინ როდესაც მიხეილ სააკაშვილი არის ნომერ პირველი ძებნილი ქვეყანაში, ხა ესეც თქვა, სხვა ამ ხელისუფლებისთვის ნომერ პირველი ძებნილი ადამიანი არის. ბევრ რამეზე მიუთითებს ეს მოვლენა, ცხადია მიუთითებს იმაზეც, თუ როგორ გამოიყენება სამართლებრივი ინსტრუმენტები და მართლმსაჯულება ზოგადად ქვეყანაში და რამდენად დაცლილი არის დღევანდელი მართლმსაჯულება სამართლიანობის, კანონის უზენაესობის ინტერესებისგან და მთლიანად ხდება მისი ინსტრუმენტალიზება პოლიტიკური ინტერესებით, ხან ერთი ძალის მიერ, ხან მეორე ძალის მიერ. ამ შემთხვევაში ცხადია ქართულ ოცნებაზე არის მთავარი აქცენტი, ქართული ოცნება სასამართლოს მთლიანად იყენებს ვიწრო პარტიული კლანური ინტერესები. ერთი მხარე მაგალითად პრეზიდენტ სააკაშვილს უდანაშაულოდ ცნობს და მის უდანაშაულობაზე საუბრობს მუდმივად, მეორე მხრივ კი პირდაპირ ხდება სააკაშვილის იმ 9-წლიან რეჟიმთან დაკავშირება და მძიმე დანაშაულებებთან დაკავშირება, რაცაც ჰქონდა ადგილი 9 წლის განმავლობაში. ასევე არის საერთაშორისო პარტნიორები, რომლებიც მუდმივად სამართლიანი სასამართლოს უფლებაზე აპელირებენ. შესაბამისად ერთგვარად დაიწყეთ უკვე მართლმსაჯულების სისტემაზე საუბარი და გვაინტერესებს, როგორ შეაფასებდით დღევანდელ სასამართლოს და ასევე რა შეგძლიათ თქვათ მის წარსულზე. ზოგადად ქართული მართლმსაჯულების დამოუკიდებლობის მოპოვებიდან დღემდე განუყოფელი ნაწილია და მანამდე პრინციპში განუყოფელი ნაწილია ჩვენი სასამართლოს მთლიანად მართლმსაჯულების სისტემის ის, რომ ეს ინსტიტუტები მართლმსაჯულება ამ ქვეყანაში გამოიყენება უპირველეს ყოვლისა პოლიტიკური პარტიული ინტერესებიდან გამომდინარე და ყოველთვის, როდესაც ხდება შეპირისპირება საზოგადოებრივ საჯარო ინტერესსა თუ პარტიულ ინტერესს შორის, სამწუხაროდ აქცენტი კეთდება ხოლმე ამ უკანასკნელზე. ასეთი ვითარება არის ახლაც, დღევანდელი სასამართლო სისტემა არავითარ ნდობას არ იმსახურებს, არავითარ ლეგიტიმაცია არ აქვს არსებულ სასამართლო სისტემას ბევრი მიზეზით. და მათ შორის ერთ-ერთი მიზეზი ისიც არის, რომ დღევანდელი სასამართლოს ლიდერშიპში არიან ადამიანები, რომლებიც ყველაზე მეტ სამართლობასთან იყვნენ დაკავშირებული თავის დროზე, ხო? და რომელმაც საკუთარი საქმეების მოსამართლეები და ინ საკუთარი საქმეებმა საბოლოო ჯამში მიგვიყვანა ჩვენ ხელისუფლების ცვლილება. მაგალითად, ნებისმიერ მოქალაქეს რომ მკითხოთ, წინა ხელისუფლების დროს ერთ-ერთი ყველაზე მეტად პრობლემური საქმე რომელი იყო, აუცილებლად ერთ-ერთი ყველაზე ხშირად დაფიქსირებული პასუხი იქნება სანდრო გირგვიანის საქმე. რაზეც დღევანდელ პრეზიდენტს აქვს კიდეც
მსჯავრდება და გაუთმობელი განაჩენია ის სამსახურის დამდგარი, მაგრამ ამის საპირისპიროდ ჩვენ ხედავთ, რომ სამგირგვიანის საქმის გამხილველი მოსამართლე უზენაეს სასამართლოში, ვინც ხილავდა ამ საქმეს, დღეს არის უბადო დანიშნული თბილისის აპელაციო სასამართლოში და დღეს მართლმსაჯულებაში სასამართლოს სისტემაში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი მოსამართლე არის. ეს არ არის უბრალოდ შემთხვევითობა, ხო, ეს დაგრძელება არის იმ გზის, რაც მანამდე 2012 წლამდე არსებობდა, როდესაც სასამართლოში ადამიანები ინიშნებოდნენ იმის მიხედვით, თუ რომელი უფრო მეტად ლოიალური იქნებოდა პოლიტიკური ელიტის მიმართ, რომელი უფრო უკეთესად მაღალ დონეზე ზედმეტი კითხვების დასმის გარეშე შეასრულებდა პოლიტიკურ დაკვეთებს ამა თუ იმ საქმეზე. ზოგადად უნდა ითქვას, რომ ჩვენი პოლიტიკა ხომ არა მარტო ეს პოლარიზებით ხასიათდება, ჩვენი პოლიტიკაში არის მინიმუმად რაღაცნაირად მთელი სივრცე დაკავებული აქვს ექსტრემისტულ, ექსტრემალურ იდეებს და არ არსებობს ამ ველზე რაღაცნაირად ზომიერი, რაციონალური განსჯის სივრცე. მუდმივად ჩვენ ვიწევს რაღაცნაირად მანევრირება ორ უკიდურეს სიტუაციას შორის. ან ადამიანი არის აბსოლუტური ბოროტება, აბსოლუტური ანტიგმირი, ან პირიქით ის არის გმირი, მის აბსოლუტური უმციკლო, რომელსაც მინიმალური გადაცდომაც კი ჩაუდენია მისი კარიერის თუ საქმიანობის განმავლობაში. ნახოთ, მსგავსი უთარიღობს ახლა ექს-პრეზიდენტთან დაკავშირებითაც. ჩვენ ხედავთ ადამიანებს და პრინციპში ბოლო წლების უპრეცედენტო მანიფესტაცია იყო რამდენიმე დღის წინ, როდესაც რამდენიმე ათეულმა ათასმა ადამიანმა მოითხოვა ბატონი სააკაშვილის გათავისუფლება და ამ მოთხოვნის თავარი არგუმენტაცია არა ის იყო, რომ თქვათ მოხდა უკვე ამ შეცდომების გააზრება, სხვანაირი დანახვა პრობლემების, რომ თქვათ გადააზრებული არის ეს გასული გზა და უკვე შესაბამის დასკვნებიც არის გამომტანი ამ საზოგადოებაში, არამედ პირიქით მთლიანი რიტორიკა აგებული ხო იმაზე, თუ რამდენად წარმატებული პრეზიდენტი იყო ბატონი სააკაშვილი, რამდენად დიდი ღვაწლი აქვს მას ქვეყნის აღმშენებლობაში და მინიმალური რეფლექსიაც კი არ ჩანდა ამ გამოსვლებში, მოთხოვნებში, იმ შესაძლო გადაცდომებზე თუ კანონდაბოებზე, რაც ექს-პრეზიდენტ შეიძლება ჰქონოდა. მეორე სფერო ჩვენ ხედავთ საზოგადოებას, საზოგადოების ნაწილს, საქმეთა მხარეს, რომელიც თხოვს მაგალითად უბადოდ გამოწყდევას პრეზიდენტისას და თითქოს უმკაცრესად დასჯას ამ ადამიანისას, მაშინ როდესაც ამ ქვეყანაში უბრალოდ არ არსებობს სანდო სამართლდაცვითი თუ მართლმსაჯულების ინსტიტუტი, რომელიც აი პოლიტიკური ინტერესებისგან დამოუკიდებლად განახორციელებდა მართლმსაჯულობას სამკონკრეტო საქმეში და ასევე აღსანიშნავია ის, რომ ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს კონტექსტი, როდესაც ნებისმიერ ეტაპს ჩვენი ისტორიისას მოუძებნეთ და დავარქვით ადეკვატური სახელები. საზოგადოების უმრავლესობა ორად არის გახლეჩილი, ასევე ეს პოლარიზება შესამჩნევია მედია საშუალებებს შორის, შესაბამისად საინტერესოა სად ვინ უნდა აიყოს საკუთარ თავზე რეალურად, ობიექტურად ამ ფაქტების შესახებ სასაუბრო პლატფორმა, თუ როგორ უნდა მოხდეს ობიექტური პოზიციონირება სწორედ მიმდინარე პროცესებზე ყოველგვარი პარტიული კუთვნილების, ემოციების, ბრაზის თუ ზიზღის მიღმა, ასე ვთქვათ. ცხადია, საზოგადოებასაც ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აქვს თითოეულ მოქალაქეს, რომ აი ამ პროცესებში არ იყოს ზომაზე მეტად ანგაჟირებული, რომ მისი პოზიციები იყოს რაციონალური, თანმიმდევრული, მაგრამ განსაკუთრებული როლი, რა თქმა უნდა, ეკისრება პოლიტიკურ ელიტას და ჩვენს პოლიტიკურ ლიდერებს, რომლებიც სამწუხაროდ და ამ შემთხვევაში განსაკუთრებულად ხელისუფლების წარმომადგენლების მიმართ ვიქნები კრიტიკული, რომლებიც მსგავს საკითხებს ყოველთვის უქმდებარებენ პარტიულ ინტერესს და ყოველთვის, როდესაც იგივე 2012 წლის შემდგომ ჩვენ მისმენდით სამართლიანობის აღდგენის თაობაზე დაპირებებს და რიტორიკას ამ მიმართულებით, საბოლოო ჯამში ვნახეთ, რომ სამართლიანობის აღდგენა გამოყენებული იყო არა როგორც საზოგადოების შერიგების, რაღაცებზე თანხმობის ინსტრუმენტად, ხომ, არამედ პირიქით, კიდევ უფრო მეტად გახლეჩვისთვის, საზოგადოების კიდევ უფრო მეტად რადიკალიზებისთვის, ცალკეული ჯგუფების მხარდამჭერების და საბოლოო ჯამში ამ ყველაფერს უკან იდგა ერთადერთი ინტერესი, ამ ხელისუფლება საკუთარი ძალაუფლების, განხანგრძლივების და გაძლიერების
ინტერესს შესწირა ქვეყანაში მართლმსაჯულება, იგივე ის ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც იყო მსხვერპლი წინახერის უფლების კანონმოქმედებების ამ პროცესებში დაზარალებული ადამიანების ინტერესებს შეეწირა, მიწროპარტიულ ბრძოლებს და მოქმედებებს. საბოლოო ჯამში ეს უცხო დამთხმარებაში ვარ, როდესაც ეს სიმართლე თუ სამართლიანობა კიდევ უფრო გაბუნდოვანებული არის, კიდევ უფრო გაურკვეველი არის, სადგას სად არის ეს სიმართლე. ცხადია, აქ შემოდის ოპოზიციის პასუხისმგებლობაც, რომელიც დღემდე სამწუხაროდ არაჩვენებს საკმარის რესურსი იმისას, რომ ეს წარსული მათი გზა ადეკვატურად არის გადააზრებული და ადეკვატური გასაგები არის გამოტანილი იმ შეცდომებზე თუ დანაშაულებზე, რაც თავისთავად იქნება ჩადენილი. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია ის ადამიანები, ვინც დააკავეს მიხეილ სააკაშვილის ქვეყანაში შემოყვანის საქმეზე. უკვე 4 ადამიანია დააკავებული და მათ მძიმე დანაშაულის დაფარვას ედავება გამოძიება, რამაც ასეთ სხვაობა გამოიწვია მათ შორის სამართალმცოდნეთა შორის. თქვენ როგორც იურისტი როგორ აფასებთ მათ ბრალს და დაკავების მოტივს? ხო, პირველ რიგში ადამიანურად ძალიან მძიმე არის ამ მოქალაქეების საპატიმროში ყოფნა და ძალიან რთული არის ასეთ შვიდად შეხედო ამ საქმეებს. პროფესიულად ცხადია, ძალიან ბევრი კითხვა არსებობს ამ საქმეებში. ჩვენმა კანონმდებლობამ, როგორც სისხლის სამართლის მატერიალური რა ისე საპროცესო კანონმდებლობამ ბოლო წლებში იმდენი ცვლილება განიცადა და იმდენად ქაოსური ცვლილება განიცადა, რომ რაღაც ქმედებები, რაც ერთი შეხედვით შეიძლება დანაშაულს შეადგენდეს და ნამდვილად ძებნილი ადამიანის შეფარება ან მისთვის სამალავის შეთავაზება ერთი შეხედვით შეიძლება იყოს დანაშაული, მაგრამ ჩვენს კანონმდებლობას თუ ჩავხედავთ, სისხლის სამართლის კოდექსში აი ზუსტი ნორმა, რომელიც მსგავს ქმედებას დასჭირდა, ან მსგავს ქმედებაზე ამ დასჭირდა გამოცხადება აი ასეთ ქმედებას, ასეთი ზუსტი შემადგენლობა, ზუსტი მუხლი არ არის ჩვენს სამართლის კოდექსში. ამიტომაც სისხლის სამართლის პრინციპი არის ძალიან ზოგადად ფუნდამენტური, რომ არ შეიძლება ადამიანი დაისაჯოს სისხლის სამართლის წესით, თუ კი ის ქმედება კონკრეტული ზუსტი მუხლით არ არის დასჭერად გამოცხადებული. ამიტომაც იმ იურისტების მოსაზრებები და კრიტიკა, რომ ამ საქმეში არასწორად ხდება მსჯავრდება და არასწორად არიან ეს ადამიანები განსაჯული სკამზე დღეს, მე ვფიქრობ, რომ არის არგუმენტაცია და მე ვფიქრობ, რომ ესეთი კრიტიკა არის აბსოლუტურად სწორი და სამართლიანი. ხშირად გვესმის ბოლო დღეების განმავლობაში ექსპრეზიდენტის მოწოდება თუ ნაცმოძრაობის პარტიის წარმომადგენლების მოწოდება დიდი შერიგების შესახებ და მეორე მხრივ გვესმის ერის გაერთიანების შესახებ მოწოდება პრემიერ-მინისტრის მხრიდან, თუმცა ამ ორ მოწოდებას არ აქვს საერთო მიზანი და ერთგვარად არ არის ერთი და იგივე. როგორ უნდა მოხდეს, ერთგვარად თქვენ კონსოლიდაცია ახსენეთ მოქალაქეების, როგორ უნდა მოხდეს და თუ გახსენებათ მაგალითად რომელიმე ქვეყნის მაგალითი, სადაც მსგავს ვითარებაში დაძაბული პოლიტიკური პროცესების ფონზე საკითხი პროცესები მშვიდობიანად გადაწყდა და მართლაც მოხდა შერიგება თუ გაერთიანება? ხო, ამ ორი მოწოდების საერთო მახასიათებელი ის არის, რომ ისინი ორივე გამორიცხავენ მეორე საპირისპირო პოზიციაზე მყოფ ადამიანებს და ზოგ საპირისპირო პოზიციას. ანუ ის ირგვლივ უნდა მოხდეს გაერთიანება და კიდე ერთი მეორე სახასიათო არის ამ ორივე მოწოდების ის, რომ არ ჩანს საერთოდ ის ირგვლივ ხდება გაერთიანება, რა იდეის ირგვლივ. მე ვფიქრობ, თუ კი გაერთიანების პერსპექტივა არსებობს, უნდა დაშენდეს ზუსტად საკუთარ პოზიციებზე უარის თქმაზე და საკუთარი პოზიციებიდან უკან დახევაზე. სხვა შემთხვევაში ორივე მხარე, ორივე პოლუსზე მდგარი ეს დიდი პოლიტიკური ძალები იმდენად რადიკალურები და ექსტრემალურები არიან საკუთარ პოზიციებში, რომ შეუძლებელია უბრალოდ აი ამ პოზიციების ერთმანეთთან დაახლოება, თუ კი უბრალოდ ერთი მეორეს არ გადაძლევს და ერთი არ მოიგებს მეორის ხარჯზე აბსოლუტურ ძალაუფლებას. რაც შეეხება გამოცდილებებს, ხადია ეს გამოცდილებები არსებობს, ეს თანხმობის შერიგების გამოცდილებები, იგივე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში, აფრიკის ქვეყნებში არსებობს გამოცდილებები. უბრალოდ საჭირო არის ამ ყველაფერზე სწორი დასკვნების გამოტანა. დღემდე ჩვენს ძირითად პოლიტიკურ აქტორებს აქვთ იმედი, რომ ადრე თუ გვიან ისინი დაეუფლებიან აბსოლუტურ ძალაუფლებას, ამ პირით დღეს ძალაუფლებაში მყოფი ხელისუფლება ყოველთვის იმედს ამყარებს იმაზე, რომ მისი ეს ძალაუფლება უსაზღვროდ გასტანს, უზომოდ გაგრძელდება. აი ეს დაშვებები არის არასწორი და ამ დაშვებებზე უნდა თქვან ნებისმიერმა პოლიტიკურმა სუბიექტებმა უარი. გურო, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის და დათმობილი დროისთვის.
პირიქით, დიდი მადლობა თქვენ.